წამოსვლა ამერიკაში და დარჩენა არასდროს სანდომებია. სანამ წამოვიდოდი, საკმაოდ ბევრს მოგზაურობდი ევროპის გარშემო, ამერიკაში არ ვიყავი ნაყოფი. მაგრამ აი უცბად ერთ პარასკევ დღეს, აი დღე მახსოვს ძალიან კარგად, აივანზე ვიჯექი ჩემს სახლში და მაშინ სიგარეტს ვეწეოდი და უცბად დამარტყა თავში რომ მინდა შევიდე იმაში საელჩოში. თუ ჩამირტყავენ წამოვა, თუ არ ჩამირტყავენ და კარგად ძანდებოდეთ. და იმას ვქენი რა ქვია, შევედი, ჩამირტყეს, იყო 3 ივლისი, აი თავის რა ქვია, Independence Day-ის წინა დღე. ჩამირტყეს და გადავწყვიტე რომ წამოსულიყავ. იცი რა არის? ბევრი არ მიფიქრია. იმის გამო არ ჩამოსულა რომ რაღაცა აი მართლა მიჭირდა და საჭმელი არ მქონდა და რაღაცა. უბრალოდ მინდოდა რომ ცოტა უფრო უკეთესი პირობები შექმნილიყო იქ. დედაჩემისთვის, მამაჩემისთვის, ჩემი შვილებისთვის და რაღაცისა. და მე თვითონაც რაღაცა თავისუფლება მინდოდა. რაღაცა მინდოდა მეგრძნო, აი საერთოდ თავისი მარტო ვარ, რას გავაკეთებ და როგორ გავაკეთებ. აი ესეთი რაღაცა. ზოგადად სიგიჟე იყო. სიმართლე რო გითხრა. არ იყო ეს ისეთი ისიც აი დაგეგმილი და რაღაც ისეთნაირად რომ აი იცი ვიფიქრე რაღაც 2 წელი და მე გადავწყვიტე და რაღაცა არა. სიგიჟე გავაკეთეო და სიგიჟეების კეთება ასაკთან ერთად იკლებს თუ არაფერი იცლება ამ კუთხით. ალბათ ცოტა იმაშება რა ქვია, ნელთბილდება, მაგრამ მაინც მიყვარს სიგიჟეები. რაღაცა ისეთი სპონტანური ისინი გადაწყვეტილებები და უცბად გაკეთება. საერთოდ გადაწყვეტილებას მალე ვიღებ. არ მიყვარს დიდხანს ფიქრი. იმიტომ რომ რაც უფრო მეტხანს ფიქრობ, მე უფრო ვიცვლი და მე არა. და უკვე ჩადენილ გადაწყვეტილებებზე დიდხანს ნერვიულობთ თუ მარტივად ნერვიულობ. იცი რა არის? საერთოდ არასდროს არაფერზე არ ვნანობ, რასაც ვაკეთებ, არაფერზე. იმიტომ რომ იცი რა, არ ვიცი მე, ისე რო არ გამეკეთებინა, უფრო კარგად ვიქნებოდი თუ რო გავაკეთე. რაც არის. შემიძლია დავასკვნა, რომ რაც არ ჩაიდინეთ, შეიძლება ის უფრო ინანოთ, ვიდრე რაც ჩაიდინეთ. კი, რაც არის. ეს ისწავლება თუ არა, იცი რა, ეს არის ალბათ ეს პიროვნული ის არის. აი როგორც ახლა ხარ ბედნიერი თუ არ ხარ ბედნიერი, ხო? აი რანაირად შეიძლება ახლა ადამიანი იყოს აი ზოგადად ბედნიერი, ამ ზოგადად უბედური. ეს არის რაღაცა აი წამები, საათები, როცა გრძნობ აი ბედნიერი ხარ და გინდა რომ იჭივლო.